ვეჩვევი ზამთრის პარანოიას, ხეებს, დაღლილებს და ჭლექიანებს, ღამეს, კიდობანს, მთვარე ნოეა დღეს ფოთოლცვენა დამაგვიანებს, ვიცოდე საით, ან დრო მქონოდა, ეს მე ვარ, მე და ვარ შემოდგომის, ოქტომბრის გასწვრივ მიდის რონო და ჭიქა სავსია ბილეთი დგომის, აი ყვავილი, რა სიმშვიდეა, ნეკერ ჩხალი და ისიც მშვიდია, მოდის შეშლამდე თრობის იდეა და პერსპექტივაც ერთობ დიდია, სევდას მომიწყენ, ვაფრენ ისეც და არ შეიმჩნიო ჩემი სიმთვრალე სვამდი ხეებზე გაფენილ სევდას, ცოტა დავლიე, უფრო ვიბრალებ. შვიდი სინათლით სავსე ცაცხვები და ფოთოლცვენის ჩუმი ნაღველი, ვარ ისევე ერთი, ვიდრე დავცხრები ერთი სახით და ერთი სახელით, მახას სიშიშვლით, თითქოს გოია დახატავს ხეებს, ჩუმი ეჭვებით ვნებდები ზამთრის პარანოიას და ფოთოლცვენის სევდას ვეჩვევ. სტუდია 13 პროექტის ხვალ მხარე მასპინძელის საშა გველესიანი. მადლობა იმისთვის, რომ გამოგვინახეთ, რომ ვიმასპინძლე და თქვენი ბიოგრაფია უნდა მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს. ბიოგრაფია, კაცო. ბიოგრაფიული ჩანახატის ფორმატია. მშობლებიდან ვიწყებთ ხოლმე, ან ბებია ბაბუის გახსენებიდან, ინდივიდუალურად წყვეტს ჩვენი მასპინძელი. ო, უფრო ძირითადად ბებიას და ბაბუას გაგდილი ვარ. უფრო მეტად. პატარაობიდანვე ძალიან კარგი ბებია და ბაბუა ყავდა სხვათა შორის. საოცარი ბებია და ბაბუა ყავდა. ბაბუა ისეთი იყო. ძალიან ფერება არ უყარდა, მაგრამ ერთს მოგეფერებოდა და ბევრ მოფერებას უდრიდა. ბებოსო კუჩი დამდევდა, ხი ისედაც დიდი დავიბადე, მეგონი 5 კილოზე მეტი და მაშინ ასეთი წესი იყო. რო გავხდარბავ შეურნებოდე სახში ხო არაფერს გაჭმევე, ნუ შეკითხოდე, ძალიან შეურაცხყოფილიყო, ძველი ყაიდის კალი იყო და დამდევდა თევზის კონი. რა ის თევზის კონი მქონდა, მაგრამ მაინც მასწრებდა და რაღაც ის და მე ვიხედავთ ახლა შედეგებს. ბებოს დამსახურება. რა თქმა უნდა. ბებოს დამსახურება, ბებოს ფალიჩინი გამოვედი ამ კუთხით, იმიტომ რომ ინდროინდელ ხვით რომ უყვარდათ ისეთი სუქანი ხალხი, მე არავინ მეკითხებოდა. ძედა ძალიან ლამაზი იყო თავის იმ ასაკში, ძალიან 15 წლით უფროსია ჩემს დედა. ან ძალიან ადრე გათხოვდა. ხო. მამა 18 წლით უფროსი იყო. პატარები იყვნენ ძალიან, მე რო დავიბადე და აი საოცრად თავისებური იყოთ, არის მე და თავისებურია, მამა თავისებური იყო და მოხდა ისე რომ დაიშალა ოჯახი, მაგრამ მე დედას საბჭო ოჯახი ყავს, ყავს ორი და ერთი ძმა იქით. სამოსად კარგი ადამიანები არიან, სათაშორი და იშვილები ყავს, ნახატულები. მამა გარდაიცვალა. კარგი მამა ყავდა ძალიან, ისეთი კაცი იყო. სხვანაირი კაცი იყო მამაჩი. ძალიან. ქალისკენ მართლა აღარ გაუხედავს. მე მახსოვს. ანუ ერთგული იყო? ხო, ეს ტიპი იყო ასეთი мама. ძალიან ერთგული იყო. რაღაც რაღაც არანაირი ის აღარ ქონდა, მე სხვა რაღაცაში გადაერთო, იმიტომ რომ რა ვიცი ახლა მე ვერაფერ განჯი რა მოხდა, როგორ მოხდა ეს პედიცერა ცოტა ხეიდა მარი, მაგრამ კარგები ამ კუთხით კარგი, ძალიან კარგები. კარგებში, კარგ ადამიანებში ვიზრდებოდი. საოცრად ერთგული და საოცრად სტუმართ მოყარე ოჯახი იყო ჩვენ. ხო და ეს კიდევ რა ვიცი, რა ჩემზედაც უნდა თქვალოთ რაღაც, ხო? კარგი ვიტყვი. ცოტა ვთქვი უკვე. აჰა. 5 კილოზე მეტი რომ დაიბადე. ხო და მე კიდე თევზის კონს რომ აჭვედი და მე ბებიას უკვე შევხედა რომ ძალიან ცუდად ხდა საფი, ძალიან გავსულთი და ვიღაც
ქალბა უთხარი ძველი ყაიდის ქალბა რომ ისო გამოლოცვა მიცა ასე დიდ ფურცელზე დაწერილი და დიდი დედალი მოხარშეო დაუდე წინ და ეს სამჯერ წაუკითხე და ეს შენი თვალი გაძღეს სამდას ასე თავდებოდა შავტარიანი და არა და ქრობა რევოლუცია იყო ჩვეულებრივი და სამჯერ უკითხე და შემძულდებოდა ახლა მეჭაბა და გავჩერდებოდი ჩადგებოდი ფორმაში და ბებიამ პირველი წაკითხვა რომ დაამთავროთ და დახედა და აღარ იყო დედა და უკვე და ასე ჩაიშალა გამოლოცვის პროცესი წერდა დედა ან მამა არა წერდა დედა წერდა და არც მამა აბოლის თემსლოს აბარავიჩი ხო არის ოჯახები რომელთაც მოდგამთ მამაც მწერალია ბაბუაც გენეტიკურია ხო ჩემს ოჯახში მე დავიწყე ჩემს შტოში ეს ეთქვა რომ დრო თემოც წერს და მარიანც ანუ შვილები დაგემსგავსნა. შვილები დაემსგავსნენ მე. ხო და თან მოვაკვირდები ახლა არ ვარი ესეთი მამა ხო ის დაიქა ჩემ შვილი ესეთი და არ ეს რომ ეს აკაცებული არა. არა. კარგად აზროვნები. ხო და მე მაგათ ასაკში რაც მაგ დაწერილი ამათ რომ მაგ დაწერილი ის 100 დავიჯობია ჩემ ნაწერს. ესეთი სხვანაირად აზროვნებს სხვანაირად ამათ უკვეა ჩვენ ალბათ უფრო ახლოს ვიყავით მაშინ ბავშვობასთან. ესენი ცოტა სხვანაირები გაზარდა დრო. უფრო მეტად დრო. ბავშვობაც არის. ალბათ. ხო. ჩვენ ვერ ამზადებთ ამათი ბავშვობა და რამდენიც არ უნდა მეცადოთ გარემოს მაინც ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რა ვიცი, მაგრამ კარგი მიზნებია, სწორი გზა უნდა, ყოველდილი სწორი გზის მიცემა უნდა და მოჭა უნდა გაუშვება რა უნდა. თავის საქმე უნდა კონდეს, უნდა იაროს რაღაც გააკეთო ცხოვრებაში. დაუშვან შეცდომები. აუცილებლად უნდა დაუშვან შეცდომები. თავარი არ დაუშვან, დანაშაული არ ჩაიდინო. ეს უნდა იცოდეს. თორემ შეცდომა საშინელება შეიძლება ვეღარ გამოასწოროს და შეცდომის გამოსწორება ყოველთვის შეიძლება. ბავშვებს გადავახდით. ხო. როგორი ბავშვი ვიყავ? ღურთია. ღურთია, ანუ ბუტია ბავშვი ვიყავი, სათვალეებიან ასე ბუსავი. და სკოლაში რომ ეგონათ რომ საშო ველესიანი რაც დააშავებდა ხსათვალეებიან ბიბიას დაყავდა ხოლმე სკოლაში ისეთი აღსტი მოკლე წითელი შარვალი მეცხრე ახსოვს მე ოქტომბრელის ისა თეთრი პერანგი და ეს როგორ დაარა და დამაკ მე ვიყავ დამაქცევა ყველაფერს რომ ჩემზე ვერა ეჯობნე მე ისეთი ვიყავ რაღაც სხვანაირი ხო ფილმებში რომ ბოლოს გაიყვება რომ ყველაზე დადებითი გმირი ყველაზე მეტი ყაჩაღი და ხელი რომ არის აი ესე მემართებოდა მე ერთხმა გავშიფრა ძალიან მაგარი მასწავლებლები ვიყავდა სამართლა კარგი პედაგოგები მყავდა, მართლა კარგები. ისეთი კარგი პედაგოგები მყავდა, რომ შენიშვნებსაც გვაძლებდნენ და მიხდებოდა სხვათა შორის შენიშვნის მოცემა. ვიბრაზდებოდნენ კიდე სხვასაუბრები და კარგი იყო რომ ვიბრაზდებოდნენ. ეს ურთიერთობა განსხვავდება დღეს. ახლა დღეს არ ვიცი, მე სკოლაში აღარ დავდივარ, მაგრამ შვილები ხომ დადიოდნენ. შვილებს შვილები რომ დადიოდნენ, მაშინ ჯერ კიდევ ასეთი სიტუაცია იყო ზესტაფონის სკოლაში. შესტაფონში მაინც პროვინციული ქალაქია და მაინც ძველი მასწავლებლები იყო ძალიან კარგი პედაგოგები. ისო ისია თქვა რომ გასცემა იცოდა და რაღაცა ცემა არასოდეს მიუხედავ ქვეყანადამი ქცევია. სარცისროლა იცოდა ერთმა. სარცისროლა იცოდა საოცარი კაცი იყო, მაგრამ რა თქმა უნდა არა მიზანში რაღაცის კაპკა. ძალიან არა იყო და არაფერი ეშლებოდა, მაგრამ ახლა გადავიყვანე ჭუიდან ახალაკაც ხან სარცისვით და ხან მე სარციკი არა მე ისეთი ცუდი ნერვები მაქვს სარციკი არა შეიძლება სადმე მოვხვდე და გადავყვა აბა რა ხოლა სკოლა იქ დამთავრე სკოლა იქ დამთავრე კი მინდოდა ძალიან მინდოდა თეატრალურში ჩაბარება ან სამსახიობოზე და ასე ქონდა ჩაფიქრებული ჯერ სამსახიობოზე და მერე სარეჟისორზე გადავსულიყავი ნუ ახლა ისეთი შეგნება რომ აი მსახიობი რომ არის ეს ნუ ქალზე ხო არ იყო და რაღაც თქვი ქალი რო სამსახიობოზე შევა ნუ ეს დაკავებული საქმეში შეჭები აღარ არის ოჯახ მორჩა ხო და ახლა კანსი და ნუ მოკლედ დაუჭა რა გინდა ჩააბარე გპიში და მე რაც გინდა ისქენი ეს იყო მოთხოვნა ნუ გეხვეწები და რა მინდა ამ გპიში კაცო განაისე მართლა გარგავწალოდი სხვათაშორის ახლა სკოლის პროგრამები მათემატიკასაც ფიზიკასაც რო არ იყო ჩემი ძალიან მიცოდი მიყვარდა ლიტერატურა და ისტორია და ესეთ ჰუმანიტარული საგნები არაფრით არ ხნა ცხონებულმა მამამ მაინც ისველი ისქო და გადავიდა რომ აი ტექნიკურ უნივერსიტეტში და მე კიდე კარგი რომ ტექნიკურში შევედი იმიტომ რომ ინჟინერობის გარდა ყველაფერი ვისწავლე იქ. საერთოდ ახლაც არის ბოლტ გაიკისგან ვერ ვარჩევ. უფრო სწორად ბოლტი და გაიკას კი ვარჩევ. ქართულად არ მახსოვს რა ქვია.
ქანჩი და რაღაც კიდე, ну, რამშველობანი. Сочи ხაზოში მგონი ძალიან კარგად ვსწავლობ ხო ისა. ხაზოლობით გეომეტრიაში კარი ხარო ცხოვრება შანგულიძე მითხრა კათედრის გამგემ და ну რაღაც დარჩი ჩვენთან კათედრაზე და მეთხარი აბა კარგი. ხო მე ლექციაზე საღარ მისულა. ვიყავი თეატრში, ვიყავი მაშ გპ-ის გუნდში, შვიდკაცაში ღეროდი, თამაშობდი, რაც მინდა და იმას ვაკეთებდი გპ-ში. პროფესიით არ გიმუშავი არა. არა, პროფესია, პროფესია არა მაქვს მე თან. Профессия, расაც кай дипломი, რო ახლა მომთხოვოს, მე არ ამოს დიპლომი, მაგრამ მივატოვე მე გპ-ის ბოლო კურსი, საკურსო უნდა დამეცვა და ამეღო და რამე საკურსოებოდა, ხო ვიღარ ხო როგორც ხდებოდა რა, ჩემი სტუდენტებისთვის უნდა მეყიდა ვიღაცის საკურსო, გადამეკეთებინა და მისულიყავი და მეზუთხა და მე ხო და საშემეძლობა გიხნერვი. მეგობარი ყავდეთ გვარსადავა სახელფა დიდი კაცია. თანაკლასელი ზესტაფონილი და ფიზიკო-მათემატიკურზე სწავლობდა. და ჯარში რო წავედი, წავიყოლე მათემატიკა და ფიზიკა. და ახლა აქედან არაფერი წახვიდი, ჯარი და ახლა ჩამოვიდი, რა ჩამოყვებოდა. არა და მიმარებდა თოფურია ამ გადავადებულ საგნებს და რაღაც რა თოფურიას და რაღის ჩამბარებელი ვიყავი. და ამას უთხარდა მე და ეს მართლა გავდით ერთმანეთს, მაშინ ახლა ვიყავი. მართლა გავდი თეთან ერთად გავდი და ვუთხარ ფიზიკა მათემატიკას შედი მე ვუთხარ ჩემი მატრიკულით მიიღე სამიანი და გამოდი გეხვეწები მოდი მიწოდი ამის ხასიათი რო შევიდა და ნახევარ საათს გადასცა უკვე ნუ მივხვდი რომ დაღუპული ვიყავ და მე ვერ შევიხედე და ვუთხარ რა ხდება იქ რომ შეიხედე და დაფასდა მაგრამ თოფურია და ისი ჩემი ზოგადად და წვიტავენ ერთმანეს თუ ხოცავდნენ ერთმანეს რაღაც პოსტულატის გამო ეს ხუთზე იმწოდა ვის გახსენდა სამიანი რა ის სამიანი გას მიიღო ხუთი ახლა თოფურია ჩაჭრიდა მაგრამ ნუ მოეწონა ამის. წავიდა ფიზიკაში ხუთიანი მეიღო. მე ვიცი რომ ეს ასე არ დამთავრდებოდა და ერთი პირის მერე მიბარებს დეკანი და მეუბნება რომ ველესიანი შეშენანაირად გასქეულ ხარო მითხრა და გემართავა. აი ეს მე ვთქარი მივხვდი რატომაც მითხრა იგი იჯდა ეთყობა და ისახსოვს. ხო ის კეიფი ჯარიდან ახალ ჩამოსულა. გაემზადეო სასწრაფო საბუთები და მოსკოვში მიდიხარ. მასატიკის ოლიმპიადაზე და იმ დღეში გადავედი დაუსრებელში. აი ეს დამღუპა იმანი. არიყო ჩემი საქმე და რა ვქნა, რაც იყო იმას ვაკეთებ. არ შეგერგო ხუთიანებს. ხო, არა, არ შემ არა, არ შემერგო, არც მინდა და რომ შემგებოდა, ჩემთვის არაფერს ნიშნავს და. მე ზესტაფონის თეატრში დავიწყე მუშაობა. უდიპლომოდ. რა თქმა უნდა. თავისთავად უდიპლომოდ. მაინც ახალ. რა დასაკეთებდი? სახიობი ვიყავი. აა. სახიობი ვიყავი. ისე რომ არ გისწავლია თეატრში. არა. თვითნასწავლი. სახიობი, ასე გამოდის, ხო, თვითნასწავლი? ხო, თვითნასწავლი, აბა რა არის? რამდენხანს გასტანა სამსახიობო კარიერა? საკმაოდ დიდხანს. მე 13 წლიდან მეტვლება სამსახიობო კარიერის დაწყება, იმიტომ რომ მართვე გააკეთა რენე მცხონებულმა ახალგაზრდული თეატრი, იქ ვიყავი. მე რა თქმა უნდა, წვეტა იყო და მე სულ ახლაც იქავარ. წერა როდიდან დაიწყე რომ ესე? წერა დაიწყე ხურთია ბავში რა მე არა ხო ხურთიაობით ის არის ხურთია ბავში ახლაცა ვარ ხურთია მეოთხე მე მგონი მეოთხე კლასში ვიყავი ამას ხშირად მეკითხებიან და როდის დაიწყე წერა და პირველი ლექსი რომელიც დამწერე იყო ნიკო საქქია ლორქიფაინზის გული რომ აქვს პატარა მოთხრობა ხო აი ეს იმდენად იმოქმედა ჩემზე ამ მოთხრობა ხო რო აი მასი იგი უბრალოდ რაღაც ისულელი ახ არ მახსოვს ის კიდევ რომ კიდევაც რომ მახსოვდეს როგორ მიიტყო მაგრამ არ მახსოვს რაღაც ისულელი ბავშვი ზუსტად ერთ კვირაში მე ერთი ლექსი დავწერე ბავშვურად შეყარებულიყავი თანაკლასელზე ძალიან ლამაზი გოგო იყო და იყო რა ახლა შილიშვილები ყავს და ახლა რო შეხედა ავაზასავით არის ხალხი ცენ მეგობრები ვარ ხა მაშინ ჩერჩეტულად მიყვარ და ლექსი დაუწერე მიუტანი ამან წაიკითხა გამილაწმა გემრიელა ხო ماشي აი მაშინ და მისფერე სიყვარულზე დიდხანი ლექსი არ დამწერია იმიტომ რომ გამлахავე და რაღაცა დაკომპლექსდი ამ კუთხე ხო აბა რაღაცა დავაშავე იყო რაღაცა ეჯღაბნიდი ახ სერიოზული წერა უფრო თუ კი ამას შეიძლება სერიოზული დაერქვას ალბათ უფრო მე 10 კლასიდან უკვე სკოლის შემდეგ მე ჯარში და ვისაკითხებდი პირველად? უკვე არავის აღარ ვაკითხებდი. მე ვკითხულობდი. მე ვკითხულობდი. მე თუ ვინმეს ვენდობი ხოლმე შინაურს უბრალოდ მინდა რომ წაიკითხოს რომ მუსიკას მოუსმინო. საკუთარ თავთან ძნელია. შენივე ლექსი, მე შვილის არ იყოს ახლა. ძმაკაცი ყავს. ხო, რა თქმა უნდა, კაცო ძმაკაცი ყავს ერთი.
არ დო სახელდაგვას არ იყო ბავშვების მაგაცები ვართ, მაგრამ ეს უფრო თეთრია შიგნი, ეს ხო ის უფრო თეთრია ვიდრე ეს არის და ხო და ის უყვარს გასო მის პატრონს, ყველაზე ლამაზი გონია და ლექსი რომ გიყვარდეს რა გასაკვირი. სულეჭვიანი ვარ, რაღაც სულ არ ყოფნის. არის ლექსები მაგალითად, რომელზედაც ასიკაცი რომ დამატკის კრიტიკოსი თავზე და ლანძღოს ეს ლექსი, ვიცი რომ ძალიან მაგარი. ნახდათ ვიცი, იმიტომ რომ მე ხო ვიცი რა მაქვს განცდილი ამ ლექსის დაწერით. მე განცდით ზომავ ლექსებს და არა რამე განსაკუთრებულეს კომპოზიციული გარეგნული ფორმებით. არის ისეთები, რომლებშიც ეჭვებარება, მაგრამ აი აქ რაღაც არ არის კარგი, რაღაც ვერ ბოლომდე ვერ ვთქვი. არის ისეთი ლექსები, რომლებიც მიყვის სატომოცად. ძირითადად ზესტაფონში ცხოვრობდით? ძირითადად ზესტაფონში ცხოვრობ. თბილისში გადმოსვლის მიზეზი ბავშვები იყვნენ? არა. Ну их мне რაღაც იქ რაღაც მოხდა ისეთ უსიამოვნო ფაქტი. წმინდა ეკონომიკური ფეროს კლუბის ის უყავი დირექტორი, ის დაბა მქონდა და რაღაცები მოხდა, ისე ვიღაცა რაღაცი მოინდომა. მერე ცუდათი რაღაც მოხდა იქ ისეთ არავის არ დანაშაულებს, ერთად ერთი არ შემიგინებია არავისთვის ამჩვევი ესე, თორე თუ შესაძლებელია მარი ბალახაც და იქნება ხო. სად უფრო კარგად გრძნობ თავს? მთელი ცხოვრება ფაქტობრივად გაატარეს ზესტაფონში, დაიბადე, გაიზარდა სანათესაო სამეგობრო. თუ არ აქვს ესეთ ლოკაციებს მნიშვნელობა. ყოველთვის ვარ მიჯაჭული იმ წერტილს, სადაც რაღაცას ვაკეთებ, ამ შემთხვევაში ჩემაგიდას. იქაც სადაც ვიყავ, იქ ხო ხელს. იქ გუზნობ თავს ყველაზე კარგად. რატოა ჩასვლა ის ბედნიერება იქ ამას სამეგობრო პროგრამა. ძველი და აკიდე ისეთი მეგობრები შევიძინე, შევიძინე რა სისულელე სიტყვა, იმდენი მეგობარი გაჩოკეა, გაჩოკა ღმერთმა თუ გამიჩთა თუ რა ვიცი როგორ შევიძინე რა სიტყვა, გადაიხადე და მომწეს თუ რა. ხო და ასე ყველგან ბედნიერი ვარ, სადაც ჩემები არიან. კარგი ადამიანები. ამას ვეჯუჯი. ბერთან მეგობრობა ასე ჩანს შორიდან. ესეც ხო ნიჭია გარკვეულწილად. ალბათ. მე პირადად დისკომფორტს მიქმნის ბევრ ადამიანთან ურთიერთობა. არც სიამონებას მანიჭებს და არც ხო გასაგებია მისთვის, მაგრამ იმიტომ მიაქვს შენი სულის ნაწილები. ჩიჩქსაც ვერ წაიღებენ. კი, დამიჯერე, ჩიჩქსაც ვერ წაიღებენ. მე მაქვს რაღაც კონკრეტული პატარა ყორე, რომელსაც ვერ არის დაგუაბიჭებს. იმისთვის ყველაფერი მისი. ანუ მაინც დისტანსაზღვარი არსებობს. რაღაც აბა გოგო ჩემში საზღვარი არის ჩემს გარეთ. ხო. ჩემს გარეთ არ არის, იმიტომ რომ რაღაც მე ჩემი სამყარო მოკ რომელიც ისა ყველაზე მეტად ცენტრი, რომის გარშემო ყველაფერი ტრიალებს. სიყვარული შენს ცხოვრებაში და შემოქმედებაში? უსიყვარულოდ ხო არ არაფერი არ გეთება. ზოგადი პასუხი. ზოგადია, მაგრამ ნამდვილია. ეს ისეთი პასუხია, ვეღარ შეუცვლია მას ფორმას, არ შეიძლება ისე სხვანაირად. თუმცა დაკონკრეტება შეიძლება. დაკონკრეტება, ჩემი დაკონკრეტებული სიყვარული, ერთ საგერძინავს ოთახში და ერთი წასულია სამსახურში. ნაყოფი. აქ არის ასეთი მომენტი, რა არის იცით? ნარვიცი ამას სასახელი დავარქვა და რა შეიძლება ერქვას, მაგრამ ხდება ხოლმე, უცებ შეყარებაზე არ არის საუბარი. ხანდახან მოგეწონა ხო მეთვან უკრას ხალი არ მოეწონოს. კაც ხო? მოდური. ჯვარი გვეწეროს. ჯვარი გვეწეროს, რა სი არ მოხდეს. ხანდახან დაწერე. მიუძღვნი ლექს, მაგრამ ახლა ვიღაცას რომ გონია რომ არ იქ აქ რაღაც ხდება, სულაც არ ხდება არაფერი. ნუ შეხედე. მოგიწონა, ხო, ხო რა. მოგიწონა და დაწერე, უცხო რა მოვა და როგორ მოვა, ხო ეს ხო არ არის ჩვენზე დამოკიდებული. შე რაღაცები ხდება. რაღაცები ხდება. მაგრამ მე რამდენი მიზღვანს ხო დაწერებს, უყურ არ ყარებოდა. გადავიდოდი ჭუიდან. ყარებოდა ანუ იმას ვამბობ ფილმი, რაც გონია სიყვარული, იმ სიყვარულზე მოგ საუბარდა. ახლა უსიყვარულოდ ჯერ ისე ვერ იცოცხლებ, გინდა არ გინდა, შემოქმედებას ლაპარაკის ერთმეტი. ხო უსიყვარულოდ როგორ უნდა იცოცხლა იარო ადამიანმა, არა და დადიან ვიცი. ჩვენც არიელებ. სულ სიყვარულში ვიყავი, ახლა სიყვარულში ვარ და ვიცი ხოლმე ვიქნები ზეგაც, მაზეგაც, სანამ ვიდრე ვიქნები სიყვარულში ვიქნები, იმიტომ რომ ეე უამისოდ და ნოლ სისულებია, სიბრიყვი, იდიოტიზმია, ხო რა არსებობს, მოჭა არ არსებობს. უშინახები და ყოველწავს მირეკავენ და მოწყენილები როარი და ხადრი ვისოთ ხოლმე სუფრაზე თამადარო ვარ, რა ვიცი რაღაც ისე გამონდის კარგი ამბების მოყოლა, ხო და არ იქა ის რა გეხვეწება იქ ის გაიხსენეო რაღაცებს და ის რაღაცაო და სულ ურთიერთობა სულ არ. ადამიანის განწყობის შექმნას ნიჭი უნდა. ხო და ეგ მაქვს, ეგ უდავოდ მაქვს, რომ შემიძლია თქვა ასე წრეში განწყობა შექმნა. ხო, кай თამადა ვიყავი ზესტაფონის მასშტაბით.
მაშინ შესტაგონის კი არა კაცო, მე ჩატარდა რეზო იყო მიშველაძე. თამადების შეჯიბრი ქუთაისში და იქ ჩემპიონი გავხდი. ისეთ კაი თამადები იყო, სერიოზული თამადები. და ჟიურიში ის იყო რეზო მიშველაძე, სოსო ხარაბაძე, ცნობილი თქმა საღარი. და ვი რა უნდა იცოდეს თამადა? თამადა? აი ეს კრიტერიუმი რა არის, კარგი თამადის. ის უნდა იცოდეს, უნდა უყარდეს ის ადამიანები, ვისაც ესაუბრება. თუმცა თამადობის არსი ასე თუ ისე დაკარგულია მაინც. არა, რა თქმა უნდა, იმდენ რომ ის ახლა ადრე რო იყო ის აღარ იყო. პატარ-პატარა წრეებში შეიძლება იყოს ძალიან კარგი ქართული სუფრები. და ისიც თორე ახლა უკვე გამორიცხული ახლა მე რამდენი კონცერტში ვიყავი. აბა კიდე ბოლოს წლებში ორჯერ სამჯერ ვიყავი. თამადა უკვე აღარ არის. არა, რაღაც იცვლება ნელ-ნელა, მაიც ჩადგება. სხვა კალაპოტში, მაგრამ ჩადგება. მაგრამ ტრადიციების მიმდევარი რამდენად ხარ? გააჩნია ტრადიციებს. თუმცა წვირო ზოგი ტრადიცია. არა, რა მოძებნა ხო ტრადიციებს, მე მათ არ შეძახი ამ ტრადიციას, ხო თუ ის არ არის ქართული ტრადიცია, ეს არის რაღაც მახინჯი ფორმებია აბსოლუტურად. აბსოლუტურად მახინჯი ფორმებია. იმიტომ რომ არ არის ახლა, აი იმას ვაგო, რა ითვლება ქართველობა და არ ითვლება ის, რომ თქვა სვამდე 10 ფუტ ღვინოს, კაცო. აგრე დიუმა ჩამოვიდა და დაათრო მთელი საქართველო, ქართველი იყო, არ იყო. აი დიუმა ქართველობა. ქართველობა რა ითვლება? ზომიერება თან. ყოველ ეპოქას ქონდა თავისი რაღაც. მაგრამ ყველაზე იყო მეტი ზომიერება. ზომიერება. ზომიერება, ურთიერთობაში ზომიერება, საკუთარ მოთხოვნილებების აბსოლუტური მართვა, ანუ თავის უფლება. თავის უფლება ჩვენო დღეს ამირახსნილობაში გვერევა. ანუ თავის უფლება გონიათ ის, რომ მე შემიძლია ყველაფერი ვაკეთო, რაც მინდა, რაც მომიპრიანება, სადაც მინდა, როგორც, რანაირად, რა პოზაში, არ ვიცი ახლა. მე არავის არ გამჯი რა სიშუნელია. ყველა ვაკეთო, რაც უნდა ისაკეთოს, მე მომი პეტრამის. თავის უფლება არის შენი ნებების მართვის ხელოვნება. იმიტომ რომ ადამიანი ხარ, მაინც ხორცი ხარ. ხორცი ხარ, სულზე ნაკლებად ვიფიქრი ახლა. მე არ ვიცი ახლა დიდი ჩვენ ისეთ ეპოქაში ვარ, გაზრდილები ნაკლებად ფიქრობთ მაშინ ამას. ძალიან გვიან გავიგე მაგალითად ღმერთის შესახებ. კი, მე ვიცოდი რომ ღმერთი არ არსებობდა ვატყუებთ პატრაობაში. და მე გავიგე უკვე მე სანაირად 10-10 ადამიანების შეხედე, რომელ ადამიანებსაც შეეძლოთ ამის რომ შენ აეხსნათ ბოლომდე ეს ყველაფერი და მე დავიჯერე რომ ღმერთი არსებობს. დილიდან მკვდარმა გავიღვიძე აღარ მტკიოდა დამალე ხამე გიხდებოდა ჯვარიც დამალე და მეც წმენამდე შემინახე სულის ღიობთან სადაც ხარ ჩუმი და საჩემო მწარე წამალი თვია დუმილის და დორო გადის ეი მედები უსიტყვო მზერას ელოდება სიტყვი საჩენას თოვლივით დადნენ ლავგარდანზე თეთრი მტრედები და შენს სიჩუმე შევეწირე გადასარჩენად. რაც დავიჯერე ზღაპარია უფრო ზმანება, დამალე მზერა წამწამები გადააფარე და მომანები რაც ოცნემა არ დამანება, რამე თუ რწმენე და რაც მწამდა არის ზღაპარი, როდესაც უფრო მეტკინები გზას შევიხორცებ. დასავლით წავალ გაცრეცილი ჩრდილის სათრევად, ესეც მიწაზე დაქცეული ჩემი სიმორცხვე და ვივლი ვიდრე ცხელიოფლით მიწაც დათვრება. დამალე შენი ღამეები როგორც მალავდი, ვიდრემდე დაიჩეკებიან თეთრი ხუნდები, ვიდრე სულს მიწა ნაბიჯ-ნაბიჯ გამომძალავდეს. მრგვალია მაინც და სხვა მხრიდან დაგიბრუნდები სიზმართან შიშით დამეხილი და შეგაყვიძებ დაღლილი სუნთქვით ქარიდან რომ გამომაცილა ისევ ტკიოდი ტკივილიც რომ ვეღარ გამიძლებს და ტანჯვას ისევ დამინძიმე ღმერთის ნაწილო შეცვლილი სახით მოურჩენელ ლოდინს მიმაჩვევ სიშორიდანაც მატყუარა სიზმრებით ხვეწდი აღარ უოცულო ხონვა სიტყვის სილაჩრე გესმი სიჩუმეს რამ ძიმია ლოცვით და ხვეწნით დილიდან
დარმა გავივიზე აღარ მტკიოდა მალავდი ღამეს როგორც ერთხელ სიტყვა დამალე და მე რწმენამდე შეგინახავ სულის ღიობთან სადაც ხარ ჩემი და საჩემო წარწამა ძალიან მარტივად ხომ არ ვყიდით ჩვენივე რელიგიას ქრისტიანობა იქნება ეს მართლმადიდებლობა იქნება თვითონ ქრისტე იქნება ეკლესიასთან ბრძოლით არც კონკრეტულ სასულიერო პირებს არა გასაგებია მისთვის თამთა არ მიფიქრია ასე შენ როგორ გავსახლო მაგაზე ნაფიქრი და უკვე მივხვდი როგორ და რა ფორმით მე არ მიფიქრია ანუ გამოსავალზე არ მიფიქრია მე უბრალოდ ჯერ ვარ მიზეზების დადგენის პროცესში ვარ ანუ რა ხდება რატო ხდება და როგორ ხდება რომ მე ვიცოდე რა ვთქვა როგორ ვთქვა და რა ვკნა აბსოლუტურად ჯერჯერობით ვერ ერთი ეს ვიცი რომ ყველაზე კარგი ნიადაგი ასეთებისთვის უცხო სისხლის უცხო წმენის და უცხო მთლიანად უცხოური სუდი გაგებით უცხო შალვადადიანი ვერ იტანდა ამ სიტყვა საუცხო როიციან ქება ვერ იტანდა ლამის გაელახა ადამიანი საუცხო და თუ საუცხო საჩემოა კაცო რაც კარგი და ყველაზე კარგი ნიადაგი ეს არის გაღარიბებული მოსახლეობა რომელიც უკვე ზღვარზია და ადვილად სასტუნებელი განათლების პრობლემა რეალურად დგას ძალიან განათლების პრობლემა აბსოლუტურად მე თუ მკითხავთ აბსოლუტურად არის დეგრადირებული და ატროფირებული საქართველოს საერთოდ განქრალია განა ეს რა არის მე ხო ჩემი მეგობრები პედაგოგებად მუშაობენ არაფრის უფლება არ აქვს კაცო თუ კი უნდა შევიდე და შენ უნდა მითხრა რომ დღეს ამას წაიკითხავ უფროსი რომ ხარ ჩემი სამინისტრო ხარ თუ ვიღაც განათლების განყოფილება მე არ მაქვს უფლება ხელისკი გავაკნიო განახვაზე არ ლაპარაკო შემოქმედებითი მუხტი თუ მასწავლებელს არ აქვს, როდესაც ბავშვს უკითხავ, გაკვეთილს, აი ესე მუხსენი გაკვეთილს, ამის უფლებაც კი აღარა აქვს პედაგოგს. როგორც რეგულაცია გაძლევს, ისე უნდა მისცე და მაშინ მე რაღაცა მასწავლებელს დალოცილო. დააყენე ერთი დიდი დინამიკი, ჩაწერე ეს გაკვეთილი, როგორც უნდა იყოს, ვისაც როგორ და მოისმინონ ბავშვებმა. ბავშვი ვერაფერს ვერ ეტყვის ედმეც, გალახვაზი არ მაკლავ, გალახვის წინააღმდეგი სულ ვიყავი მე. იმიტომ რომ მე ისინი გამელახო, ცოცხლებიდან რჩებოდი, როგორ გალახვა არ შეიძლება ბავშვის. იმას სიტყვით უნდა გააგებინო, მაგრამ ხანდახან ფიზიკური არა, მაგრამ რაღაც უნდა დაისაჯოს რაღაც ფორმით. ფიზიკურად არ ლაპარაკო. არ სიტყვიერ შეურაცხო რა არა. რაღაც ისეთი, რაღაც ზედმეტი უნდა გააკეთოს. იყო ხო, რას ლაპარაკო? ეს როგორ არისო, კაცო? ადგებოდა მე ხოლმე გუგული მასწავლებელი რაღაცას მოდავაშევდი და დამაჯენდა კლასში და დამაწერინებდა თემას. ჩვენ თაობაში უფრო მარტივი იყო. ჩვენ თაობაში გასილები უფრო მარტივი იყო. იყო, ჩვენ თაობაში იყო მარტივი და გეტყვით რატო. რას ვამბობ, ცი, მაგრამ ჩვენ თაობაში არისო და ნუ რა ვინ გააიდეალებს იმ დროსაც. წეკლას კარგად მომხვედრია და ჯოხის კარგად და საცარციც უსროლია ჩემთვის, სახელმწიფო მართლა მიმსახურებს ძალიან ცერკი ცუდი ვაჟი ვიყავ ხო თქვი უკვე. რას იმ შეხედავდი და ამ როგორ შეიძლება რა ნინი ბუნჯუნე ბუნჩულაკება ხო არ ვიყავ კარგი ბავშვი. იმას ვაბო დამოკიდებულობა მე რომ რას ვაბო ვიცი ყველაფრის გადამწყვეტი ჩემთვის იყო აი ზოია მასწავლებელი ყავდა ბიცაზე იმან ისტორიის ახსნა იცოდა როგორ შედიოდა როლში აი თეატრი ნამდვილი როგორ შედიოდა როგორ განიცდიდა თითოეულ გმირს როგორ განიცდიდა იმ მოვლენას რასაც გიხსნიდა ორთქლია დიოდა ხოლმე გინდა არ გინდა ადამიანი ხარ ხო ბავშვი ხო ხო რა ხარ და ვუსმენდით იცი და სხვანაირად ვიგებდით ისტორიას ესაა სწორი მეთქო თუ რა არიქა დაეგდედა ხალდილა ჩამაბარე ის რაკე ბრუტოსის და კეისარის ურთიერთობის მომენტები თუ არა ასე გიზამ ისე გიზამო ადგება და განსაკუთრებით ბრუტოსი მოეწონე და ახლა რომ აპირებენ რომ სექსუალური განათლება შეიძლება იყოს სექსუალური რომ მაგარიც მე ძალიან კარგად ვიცი რომ სიგარეტი რომელსაც ვეწევი თამბაკო არ არის კარგი. ჩემზე კარგად არავინ არის. წეხა ხო დამიშვი შეკითხვა სუნთქვაზე რა ხჭეს. წონა არაფერი შეიძლება წვეწევი. ვეწევი და ეს ჩემი პრობლემაა, პირადი პრობლემა. ახლა რომ გამოდიან ტელევიზორში და ისევლიან ისიც აკი გავაზვიროთ თქვა გასახვევი თუნი ხალხი ისედაც გამწარებულია ხო მართლა მომენტი არის ხოლმე გეფიცებია იგი მომენტი არის ხოლმე რომ სიგარეტზე გადადიან. მართლა საჯმელი არ არის ის თამბაკო ვიჩენ რაღაცა ხდება. ახლა გამოდიხარ იმასაც აძირებ. ჩემი სიყვარულით რომ ხდებოდეს ეს რომ აი მე გაგიძვირე თამბაკო და ვიცოდე რომ და ხდებოდე იმას რომ შენო ტელევიზორში ვიღაც მაღალი თანამდებობის და კომისიის თავმჯდომარე გამოდიხარ და მეუბნები იმის პასუხი ეს უბრალოდ რაღაცა მეუბნები რომ გაგიძვირებ თამბაკოს რომ იქნება არ მოწიო
გამიხარდება, მაგრამ მე ხო ვიცი რომ ჩემი ჯანმრთელობა მეხეზე გიდია და მე უფრო სხვა რაღაც ახდება. სხვა რამ ხდება. აბსოლუტურად სხვა რა ხდება. ახლა სექსუალურ განათლებაზე იყოს აბარაკი. ჩვენ იცით რა არის სექსუალურ განათლებას მივცემთ სკოლაში და რატომაც შეაქვთ? მე ხო ძალიან კარგად ვიცი. რომ თქვა ახლა ეს გეცემიან ყელში თუ კლასე ისე რაღაცა სისულელებს გეტყვია. აი რა ახლა მე და შენ ხო ვართ და ჩვენს გარშემო ხა კამერების უკან ჩვენ და ცოტა უბრალოდ ხმის ხალხი და ვინმე რამე გვასწავლა კაცო? ვინმე რამე გვასწავლა? ბავშვები ვერ დავაკეთეთ თუ რა ვქე ნორმალურად და გავზადეთ რა ის სექსუალურ განათლებაზე მელაპარაკეთ. აქ სხვა რაღაცა დევს ხო ვიცი მე. არ არის ლამაზი ფორმა ეს. არ არის ლამაზი ფორმა. ცუდი რაღაც ხდება, ცუდი რაღაცებს ვიღაც გვაზალებს ცუდ რამეს. ამან უნდა მიიღოს იმისთვის რომ არ ვიცი. არ მიდავლაპარაკე და ის ინტრიგანი ქუჩის ტიპები რო არიან, ხო იცი რომ გამოვლენ და აი ისი რა, აღონ ამან სამშობლო გაყიდოს და ყველაფერი არა, ამაზე ავსაუბრო. უბრალოდ ერთი რა ვიცი. არ შეიძლება შენ ხელმძღვანელი ყველაფერს დაეთანხმო კაცო. არ უნდა სექსუალური განათლება ბავშვს. არ სჭირდება ამ ფორმით ვამბობ. ამ ფორმით. თორე მე ხომ ნახე რა ერთი ამბავი რო აწყდა იმ ციგნზე. ნანახი მოხდა ციგნი გადაფერე. კიდე გარდმელი იმას მიხედეს და რაღაცები ალბათ ამოყარეს იქიდან. ძალიან ცუდი ის იყო შედეგი. და იქ რაღაცა და ვიღაცა მიდი უხსნის, რა ასე უნდა ქნა, აი ესე ისე მე და იმას ახლა ის იმ განუყოფელი მარცვალი როა ტყო ხო არის ესეთი გრამატიკულად ვერ გადაიტან ტყო საქვერდატოებ და ყოს დეფიციტარი ხო არის ყო ეს დაძღევლილი ესა და ეს კაი ამას სულ არ ახსენებ ისე შეიძლება ახსნა და ისე შეიძლება ბავშვი გარყნა ნუ ერთი ცუდი სიტყვა არ თქვა არ უნდა ეს ბავშვი არ უნდა იცოდეს ეს თან ისეთი საზიზღალი გველივი სიტყვები რა სისინა სიტყვებით ახსნილი მომი სულად გავდი ხოლა ამ ფორმით არ ვერ ვენდო ებძვიან შენაერ ადამიანებს შემოქმედებითად თუნდაც სამსახურეობრივად ნებისმიერ ადამიანს ჭირდება სამსახური თამთა რა გეკეთეთ ამის ესენი ჩემნაირ ადამიანებს კი ჩემ ასაკს ებძვიან ძალიან 50 წელსო გადაცდება კაცი აღარ უნდათ აბა ეს ის ასაკი მაინც არ არის უფრო ებძვიან 60 65 70 და სულ 20 22 და 23 და 25 მაქსიმუმ 25 წლამდე ხლა გვჭირდება ესა და ეს კადრი 20 ისე იგი 25 წლამდე მუშაობის 10 წლიანი სტაჟი. შემამოწმებულო 25 წლის ბავშვი მუშაობის 10 წლიანი სტაჟი როგორ ეკნებოდა? მითხართან მენეჯერის მნაზე. 15 წლის მენეჯერი იყო უკვე. მეც დაუბერებულო მაგისტრის. აა? მეტი კი არაფერს ვლაპარაკო. არ მეგწია, ბრძოლა ნამდვილად არ მე მაგას ვერ ვიტყვი. ხა არიქა ასე შვებიან არიქა. ისე ყველამ ძალიან კარგად ისე ჩემი დამოკიდებულება. მე არც ერთი მთავრობა არ მომწონს და მე არც ერთი თავობა არ მომწონს, მე მომწონს ჩემი ხალხი. ხალხია სულმართალი. დასაქმება გინდა და ვერ საქმდები ამას გეკითხები თუ ძირითადად არ ეძებ, რადგან მაინც ამ საქმეს. არა, დასაქმება თუ კი ინფორმით უნდა მოხდეს, რა ფორმითაც მე დასაქმეს თავი დავანებე. ანუ ანუ შემიწყდეს. არა, თუ ინფორმით უნდა მოხდეს, მაშინ არ მინდა დასაქმება მაგ კუთხით. იმიტომ რომ მე როცა რამე კონკრეტულს მავალებ, მაშინ მომეცი საშუალება ის გავაკეთო, ხომ მე ჩემ კონკრეტულ შემთხვევაზე ვლაპარაკო. აბსოლუტურად. მაგრამ მე ვთქვა შემიძლია ძალიან დიდი რამის გაკეთება. დიდი რამის, აი დავდე კონტრაქტი და უნდა ავაშენო, ვთქვა აი ეს ცენტრალური საავადმყოფო, უნდა დავანგრიო ან გავარემონტო. მე ერთი რამის რომ მიუხედავთ იმისა, რომ თემური და მარიამის სიგიჟემდე მიყვარდა მთელი ჩემი საბიზაშვილო, არავის არ მოვკიდებ. ხეს და იქ არ შეუშვი, უფრო მაგ ფული ვაშავ, ვიქ პროფესიონალი უნდა მივიდეს და ააშენოს. ამაზეა საუბარი. მე ვობ ჩემ დამოკიდებულებას ამ კუთხით. რა შეეხება იმას, რომ ახლა რო თქვა სიტყვაზე მე რო ჩემი საქმეს დამავალებ, რომ ეს გააკეთე და შენ ეს საქმე არ იცი და მე არ მიჯერე, უკვე ჩხუბს ხوار დავიცა, დავგები და წამოვა. როდესაც სხვები კითხულობენ შენს ლექსებს, თუ არ ეძლო ხოლმე ამ საშუალებას? როგორ არ ვიტყვი კითხულ, ბევრი კითხულობს. ოქტანს? გააჩნია ვინ კითხულობს. გააჩნია ვინ კითხულობს. მაგრამ რა მომიგია ეს? ვერ გრძნობს იმას, რასაც შეწერის დროს. არა. მერჩივნა ალბათ მე შემთხვევაში რომ უკეთ წაიკითხა, ხა მე მაინც სწორმეტყველებაზე ვარ. მაგრამ თავარია გრძნობდეს და არ დავეცი, ვთქვათ, მიხარია. ჯერ საერთოდ ჩემ ლექსს რო კითხულობს, ის მიხარია.
იმდენად რამდენად მე არასოდეს არცა ჩემლექსებს არ მკითხულო. მართლა არ მკითხულო, ჯერ თუნდაც იმიტომ რომ ზეპირად არის. სამაგიეროდ ზეპირადში გააქტიურის ლექსები, ბესიკი ვიცი, დავით გურამიშვილი და ნაცვეთები ვიცი და რა ვიცი, ბევრი ვიცი. ჩემი არ ვიცი, არ მომახსოვრდება და რა მომკა. ის თუ ჩემლექს კითხულობს, გაგვირებული რა დაასალა. ან რა მოკლედ რა არის. მაგრამ ბედნიერი უნდა ვიყო, ბედნიერი ვარ, მაგრამ სამეთხი წამიკითხეს. სუფრასთან და თან არიწოდნენ იქ ვიყავი თუ არ. ცოტა დიდი სუფრა იყო და ვიღაცამ რიხიანად წაიკითხა. ოდა. ძალიან ბედნიერი ვარ. კარგად წაიკითხან. ბავშვურად წაიკითხა, მაგრამ კარგად იყო რა, ახლა რა უნდა მოთქვა ახლა. ან მშელობა, ყალბი რა, სწორად წაკითხული ცოტა გინახა. აი მეტყველება გამართული, ინტონაციები თავისი, მეაფრილები თავისი და აფილი არ არის. ლექს რო მოკლას დახვით და დააგდე და აფისის. ხო, ახლა მაგ ძალიან კარგი ჩანაფიქრი. ო, რა კარგი რამ გამახსენდა. აბა. კი არ ვიცი, გამხელა. წინასწარ. წინასწარ შეიძლება თუ არა, მაგრამ ძალიან მინდა რომ სპექტაკლი გავაკეთო, სადაც პოეტები ითამაშებენ. ჟურნალისტებმა არ უნდა ითამაშონ ასად? თუ გადაგიხოთ. ჟურნალისტებმა რატო არ ითამაშონ? დაყოთ. და რა სპექტაკლი უნდა იყოს? არის მაგას არ ვიტყვი. მაგას არ ვიტყვი. რამდენ ხანში აპირებთ გახოთ ეს? დიდი, ძალიან დიდი, უნდა წავიჭიდი ადამიანი, უნდა წავიკითხოთ პოეტებმა სენიდან, ოღონდ რა თქმა უნდა იქნება ხატრულ-ლიტერატურული კომპოზიცია, ხო ვერ მომთხოვ მე. ო, კარგია. პოეტს ითამაშოს გამართულად. ბავშვებსაც დაგხმარ. მაგალითად ჩემებს, ჩემსას ერთს რამდენიმე როგორც არის რა. ყავს ისეთი მეგობრები, რომლებიც მიხმარებიან ამაში. ძალიან ძნელია პოეტი, პოეტი ჯერ ატარო რეპეტიციებზე როგორია. მე თუ ხიზელი მოვიდა ხო საერთოდ შედევრია ეს ყველაფერი. არიან პოეტები. ახლა მე მაგალითად როცა შაქარი მაღალი არ მაქვს, ერთი ფასი გძელდება ყველაზე, მე ძალიან ძნელი დასაჭერი ვარ. რა ავტყდები, მე უნდა ვსვა. ისე არსებობს პოეტი, რომელიც არსოს. ახლა გასათხოვებაში მე მისანაც შეხება მაქვს. აი ყველა ესე იცახის რომ. კი, ბევრი არსებობს. ხიზელი თუ არის ვერ წერდო. აი, ეგრე ახურებენ ახლა. აი, ეგ ახურებენ. თვრალს შეიძლება მოგივიდეს რამე ფრაზა თავში და ალალად მოდის. მოდის. ნუ რამინო მეტყვისო 18 ლექსი დაწერ, არ ვიცი. ماشي სასწაულო ხდებოდეს და რაღაც ძალიან დიდი არ ვიცი. არის წერილი. მუზები გვაწვალებენო? ბატონო? მუზები გვაწვალებენო რომ ამბობენ? ამბობენ ასე მუზები გვაწვალებენო? აი შოგანს ეს გამაგვიდა. მე ლექსი მაწვალებს ხოლმე მაგალითად მუზა არ მაწვალებს, არ ვიცი რა არის მუზა. მართლა არ ვიცი რა არის მუზა. ალბათ ეს არის ლექსი მაწვალებს რაღაცა. მოდის და რო არ დავწერებს, უდად გავხდები. უნდა დავწერო. ან თუ გავზარმაცდი აი ეს მოსული, კარგი რა. ისე უყალოდ ხრება, ხო, ვერაფრით ვეღარ დაიბრუნებს ხოვრებაში. აი, ამაზე ყველა დამეთანხმება. ან წყვეტა თუ ქონდა ლექს, მე ვეღარ ამთავრებს. არა, წყვეტა. თავარია ჩანიშნო, მე არ წყდება. აი, ყველა ლექსსა თავის გზნობის ძაფი აქვს. მე ვამბობ ხანდახან მოვა საოცარი ფრაზა, რომლის არსებობა და დაფიქსირება, ეს ფრაზა ნიშნავს უკვე ლექსი მოვიდა. ოღონდ დანარჩენი შენ უნდა ამოხს, ახლა გამზადებული სკორგი განლახებს. მაგრამ თუ კი ეს ფრაზა არ ჩაინიშნე და არ ჩაწერეს, ხშირად მითქვა ფოთაშორის. ისე უყალოდ იკარგება, რომ ვერასოდეს ვერ დააბრუნებ. გახსოვს, რომ რაღაც ძალიან მაგარი უცებ განიცადე და მოვიდა და არ მიაქცია ყურადღება და უკვე დაკარგული სიყვარულივით. სიყვარული კიდე გამახსენდება, ადამიანები ადამიანი გახსენდები და რაც ამბობდი საერთოდ არ გახსენდება. უბრალოდ რჩება ის ლაკა, ტკიმეული, რომ აი და кай რაღაც იყო და წავიდა. ისე კარგად გაწოლებს ხოლმე ლექსები, როგორც ჩანს და როგორც ეთქობა. არა, რა სქი არ მოწონ, მე მუზა არ ვიცი, მუზებისიანა ნათქვა მითორე ლექს მოწოლება იცი, იმენ რა ყველაზე ჯალათია. საშინელი ჯალათია. საშინელი ჯალათია. ამას უკვე ყოველგვარ იმის გარეშე, ა? და კითხების დასმას მე მქონდა მაყურებელს ბევრად უფრო მეტად ურჩევნია, რომ აი იმ შედეგი დიდატკბეს შენ რომ გაწოლებს ხო? ჩაივლის ღამე და ბუდეებს კიდებს სახლებზე. მე ალბათ ბარტყებს არ მანდობენ წელსაც არ მარგეს. ერთი ბუდეც არ მომაშენეს გამშრალ სახეზე გადაკარგული მიპოვეს და ისევ დამკარგეს. ვუწვიმდი ჩემს თავს მიწასავით მლაშედ დამალტო. ვიყავი ბევრი ხეტიალმა დამაცალცალა. მიხდება დროში გაცვეთილი ყოფილი პალტო სისხლით
და მოდგმით მომთაბარეს და მაწანწალას. სვამ შემიტყვა, მოდი, მოდი რეკავს თოლიებს, როგორც ზარებს რომ ჩამიბრუნოს უკან საშოში და ჩემს წიახში ეს სიცოცხლე ვერ გამოვლიე სადღაც ზემოდან ძაფშებმული სათამაშოსი. და არ საიდან ხეთებისას ვგავარ ნაშიერს, ხურდას იმეტებს, უნდო სახის მოსიარულე, ეს მერამდენე გაღიმება მტობებს თვალმშიერს მძიმე კვირა, ახტებიან ცეცხლის არულებს გულზე, ჯვრიანი წარმართები, ფუ, ვეცრემლები ნიავს მიამის, შეეჩვია ბაგე გინებას, გაცვეთილ რითმად ატეხილან თურმე ტყემლები ლოცულობ, ნუ, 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 მიყვარხარ, გაგეცინება, ვბორგავ დავდივარ უფრო სწორად დავეხეტები, როგორ ისწავლეს ღამეებმა თვალში დალექვა, იზმორებიან დაძმარებულ სისხლში ხეთები და ბუდეები მავიწყებენ რა უნდა მეთქვა, მშრალღიმილს ვსწავლობ და უშენოდ როგორ ვირყვნები, რაც ვერ თქვი განა მავიწყდება, დროში ვიმარხავ უბრალოდ ასე გაცვეთილი ჩუმი სიტყვებით, ღმერთს ისე მხოლოდ სამ მარცვალში ვატევ მიყვარხარ, არ დათმოჩვევა, კვირტებიდან იღებს საშოვარს, შლეგი მარტი და ზამთრის მკლავებს, ჩემ კენაქეზებს, სადღაც მაღლიდან ძაფშებმული სათამაშო ვარ, ერთი ბუდეც არ მომაშენეს. მადლობა ინტერვიუსთვის. მადლობა იმისთვის, რომ ხარ და ხარ ასე. მე ჩემი ადამიანები მყავს, შორეული, უცნობი, მაგრამ რომ ვგრძნობ, რომ ჯანსაღები არიან. და მუდმივად ახლობლები რო არიან და ეს ის გადაცემაა, სადაც წესით ასაკის გამო არ უნდა მეხვიდე, უფრო ასაკოვან თაობას ეკუთვნის ოქროს ფონდი, რომ ჯერ კიდევ ბევრი რამე გაქვს საქმეში, კიდევ თითქოს უნდა იცოს, კიდევ ბევრი რამე უნდა დაწერო და დატოვო. მაგრამ იმდენად მინდოდა რომ ეს ინტერვიუ შემდგარიყო, რომ ჩვენ თავს ვუთხარი, რომ ეხლა ხო ჩავწერს სხვა ერთი 10 წლის მერე კიდე შეიძლება რომ გავიმეოროთ და ჩავწეროს. ხო, არა. ახლა შუშა ოქროსავით რო ვარ შენახული, იმას კი არ ნიშნავს, იმას რო მოხუცებული არ ვარ გას, გადავწდი 50-ს. ეს შუახანი აღარ არის უკვე ამ ეპოქაში. ადრე იყო. სამწუხაროდ დაიწია საქმე. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აყურებელი ზუსტად იმ ემოციებს იგრძნობს, რა ემოციებითაც მთელი ინტერვიუ ჩავწერეთ. აუ, იგრძნობს. ხან სიცილით, ხან ტკივილით, ხან სერიოზული თემები. მე ისევ ამდენი ამ ბიუჯეტურია, кайხარ. მაგრამ რაღაცაა, მიხაროდა, რომ რასაც ვაკეთებდი, მიხაროდა ძალიან. მართლა მიხაროდა. ჩვენ ეს გიხარით. ძალიან კარგი. მადლობა, ხე. ძალიან დიდი მადლობა.